Ფოთში სპორტული ბაზები და ათვალიერება იქარსებულ პრობლემებზე გაამახვილა ყურადღება ქართული ოცნების ფოთის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატმა ეკა ბესელიამ. მისი განცხადებით ამ პრობლემებზე 29 აგვისტოს სპორტული საზოგადოების წარმომადგენლებთან ერთად გაფართოებულ შეხვედრაზე იმშელებენ. მოგვიანებით ბესელიამ სანიჩბოსტონ ბაზაზე გადაინაცვლა, რომელიც მდინარე რიონზე მდებარეობს და საოფისე ფართი არ გააჩნია. მთელი ინფრასტრუქტურა კი ერთ კონტეინერშია განთავსებული სანიჩბოსტონ ბაზა ოლიმპიური ჩემპიონის ფოთელი ვიქტორ კრატასიუკის სახელს ატარებს. ეს კონტეინერი, რომელიც რეალურად ბაზის ფუნქციას ატარებს დღეს და ნახეთ, ახლა რამ ხელა ბოქლომი ადევს და რას გავს თავისთავად, როგორ შეიძლება აი ამ მდგომარეობას შვიდათ უყურო. მე ძალიან მაინტერესებს ადგილობრივი თვითმართველობის შესაბამის სამსახურებს რა პასუხი აქვს ასეთ კითხვებზე. ჯერ როგორ ხდებოდა ის, რომ მთელი ამ პერიოდის განმავლობაში ის რაც ხალხს ეკუთვნის და რეალურად რითიც უნდა სარგებლობდეს ფოთის მოსახლეობა, იყიდებოდა კერძო პირებზე, ინგრეოდა კერძო საკუთრება,